მოკვე. კლუბის ადმინისტრაციიდან დარეკეს ახლავე ფუტბოლ კლუბ სამეგრელოს ოფისში გამოცხადდეს. დამინა, არ თქვა? არაფერი უთქვამს, მაგრამ საზრაფოდ მომინახე და წამოვიდეს. ხუტა უფროსო, რა ამბავი ადგილებ, გადავირიე კაცი. ტელევიზია ყოფილა ჩამოსული ქალაქში, ასე ამობენ ტელეფონია. მიდიხარ ხომ ხუტა უფროსო? გიბარებენ ხომ ფეხბურთის ამბებზე? ვიცი მე, წამოყვეთი და? მე და ფეხბურთის კატორის უფროსის მამა ერთად თამაშობდით ფეხბურთის გუნდში, მე ალმაატის კაირაში. კარგი გუნდი იყო მასი კაირაში. მოთხარი, უცამიძია მოიხატო, რაც გეკუთვნით. ზიახუტა, ტელეფონია ჩამოსული ქალაქში. და იმიტომ გიბარები ფეხბურთის კანტორაში, სტადიონზე დისციპლინა რომ იყოს. მოგესალმებით, მეგახლავართ არამას აფაკიძე, ახალგაზრდული ტელევიზია ტევეთოლიას სპორტული კომენტატორი. და პირველ რიგში მინდა მივესალმო ჩხოროწყუს, რამე თუ ტევეთოლია იწყებს ჩხოროწყუს საფეხბურთო კლუბ სამეგრელოს თამაშების პირდაპირ ტრანსლირებას. ეს პირადად ჩემთვის არის დიდი გამოწვევა და თქვენთვის გულშემატკივართათვის დიდი საჩუქარი. მოგახსენებთ, რომ ტევეთოლია ქართულ ტელესივრცეში არის პირველი ტელევიზია, რომელიც გააშუქებს ლიგა 4-ში მიმდინარე მოვლენებს. ასე რომ, მალე ჩხოროწყუში ვიქნებით.